Gamoșe băsuitcăp tâmțoșaro informații. Afganeții ertert tâmxadro bazazet în astăre informații. Incidente măxda. Ramdeni metuci tăvda tui sămânistroșe săgange bobripinge dait. Ebaro măsăt savara uda cera gebolizale bis gaerte nebolista bis chemzganeli chat. Arab chuen săgange bobripinge dait. Gebistanave birdapir eterși. Şemokta uzept. Manem deki dris schuam tăvari temebi. Motxona Moscovidan Rusetis xeli supleba sakartolos okupire bolitaritorie bis. Şezakep canonis gauk mebasit xos. Kremlis poziția Slavrovis მოადგილე გრიგორი კარასინი ახმოვანებს რუსი დიპლომატი მიზეზად ტურისტებისთვის შექმნილ პრობლემებს ასახელებს. Rusulii medii მიცემულ კომენტარის მიხედვით ეს თემა საგარეო საქმეთა ministris მოადგილემ პრაღაში პრემიერ ministris სპეციალურ წარმომადგენელ ზურაბ აბაშიძესთან შეხვედრაზე დააყენა კარასინის განცხადებას. თბილისში მწვავე რეაქციები უკვე მოჰყვა საქართველოს ხელისუფლება აგვისტოს 2-დან 2 თვეში მიღებული კანონის შეცვლას არაპირებს. Ocupirebuli teritorie bișesahep, Sakartvelos canonis gaukmeba, Rusetis sagareo sakmeta ministris moadgilem Pragaši, premier ministris spetsaro madgenel Zurab Abašidzestan shekhvedris dasrulebis shemdeg moitkhova. Informatsias Grigori Karasinis motkhovnis shesahep rusuli media avtselebs. Tavari rad chvens turistebs saptxes ukhnis aris sisxlis samartlis sakmis aghzura Abkhazetsa da Osetshis stumrobis gamo. Mivichnet rom ertendetli stori gadatsqutileba am kanonis gaukmeba iknebuda. Grigori Karasinis mkhridan tsamoqenebul pirobas dghesve Sakartvelos khelisuflebis tsaromadgenlebi gamoexmaurnen. Mati განცხადებით ქართული კანონმდებლობა საქართველოს პრეროგატივაა და ინსტრუქციებს კრემლიდან არ მიიღებენ. Საგარეო საქმეთა სამინისტრო ვერ იხემძღვანელებს კარასინის მოსაზრებებით, როგორც მოგახსენებათ საქართველოს მთავრობას აქ პოლიტიკა ოკუპირებული ტერიტორიების ტერიტორიებთან მიმართებაში კანონი კანონში შესაბამისი პუნქტებით გათვალისწინებულია გარკვეული ვალდებულებები და ქმედებები შესაბამისად ეს არის საქართველოს მთავრობის საქართველოს ხელისუფლების პრეროგატივა რუსეთმა უნდა შეასრულოს საერთაშორისო ნაკისრი ვალდებულებები რომელიც ითხოვს საქართველოს ტერიტორიებიდან საოკუპაციო ჯარების გაყვანას Rusii diplomatis motxovna miughebelia kartveli kanonmdeblebistvisats. Saparlamento umravlesobis tsevrta ganxadebit kompromisi mkholod mashin ikneba shesadzlebeli tu Rusetia Abkhazetisa da egre tsodebuli samkhret Osetis damoukidebobis aghiarebaze uarsitvis. Analogiuri pozitsia akt umtsiresobis tsevrebsats. Tu magalitat Ruseti Abkhazetis da samkhret Osetis damoukidebobis aghiarebas ukan tsaiqebs, ratkhovna chven mzadvart imistvis rom garkveuli კომპრომისები იყოს ჩვენი მხრიდანაც. ჩვენ კარასინის საგარნახო და გადასაწყვეტი ნამდვილად არ გვჭირს, თუ რუსეთს უნდა ოკუპაციის კანონის გაუქმება, კეთილიინებოს, შეასრულოს საერთაშორისო ვალდებულებები, გაიყვანოს საოკუპაციო ჯარი, გადაწიოს უკანეს მავთულხლართები და მოხსნას საერთოდ ეს ეგრეთ წოდებული საზღვარი, ანუ საოკუპაციო ზოლი და ამ შემთხვევაში ჩვენ არა მარტო ოკუპაციის კანონს გავაუქმებთ, არამედ ძალიან ბევრ სხვა ნაბიჯსაც გადავდგავთ რუსეთის მიმართულებით. Politologii Gogi Khutsishvili Karasinis motxovnas Abkhazetshi zapkhulis sakurorto sezonis daqebas ukavshirebs. Khutsishvili miichnebs rom okupatsiis shesakheb kanons kartuli mkhare ver gaaukmebs, tumtsa misi shemsubukeba shesadzlebelia. Turistuli sezoni იწყება, ჩამოდის ძალიან ბევრი ხალხი, ვისაც ადრე გადაკვეთილი ქონდა ამ ადგილებში საზღვარი და ამის გამო მათ ვთქვათ შეიძლება შეექმნას სერიოზული პრობლემები. Ანუ უნდათ რომ ეს ხელმეორედ და განმეორებით ესე იგი ვინც შემოდის მათზეც გავრცელდეს და კიდევ უფრო შემსუბუქდეს ეს კანონი. Მათი შემოთავაზება მდგომარეობს იმაში, რომ ეს კანონი საერთოდ გაუქმდეს, რაც რა თქმა უნდა საქართველოს მხრიდან ვერ მოხდება. Ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ კანონი საქართველოს პარლამენტმა 2008 წელს აგვისტოს ომის დასრულებისთანავე მიიღო. კანონის თანახმად პირს, რომელიც აფხაზეთსა და ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთში საქართველოს გვერდისავლით ჩადის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა ეკისრება. კანონში შესული ცვლილების თანახმად კი კანონ დამარხვევს არა თავისუფლების აღკვეთა, არამედ 400 ლარის ოდენობით ფულადი ჯარიმა შეეფარდება.